ადრე იყო ესე რუსული წარმოების აპარატურა. ტერსია 100, რომელიც ეგი არ იყო ძალიან ესე იგი ჩათვლილი ყველაფერზე და ძაბის ვარდნაზე 1000 ყველა ესე იგი მეხი დაცემაზე დიზაინდებოდა. და ვიწევდა ესე იგი გამისთვა რომ ესე იგი მეორე დილამდე რეზერვის ქონდა აპარატურას. გადავიდეთ რეზერვზე და რეზერვი ტელევაწყვილი არ წდებოდა. და მთელი ღამე მუშაობთ რომ ის დაზიანებული აღმოდგინა და თითქმის თავიდან ყოველ კვირაში ერთხელ, ყოველ ორ კვირაში ერთხელ ეგეთი წვალებაში ვიყავით. რამდენი დღეები ესე იგი მართლა მარტო ეს სადგური კი არა. რამდენი დღეები გამიტანებია მუსხში მაღლანძე იყო ახალწელი იქ გამიტანებია. რას რო ესე თავ დაზიანდებოდა ხალხს რო ესე იგი მაშინ ტელევიზორი მოდაში იყო, ყველას მეტი გასართობი არ იყო, სოციალური ქსელი არ იყო, არაფერი არ იყო. პირდაპირ მარტო ტელევიზორი იყო, ხალხი ინფორმირებული და არ მეზარებოდა ღამესა დღესაც ვათერებდი რომ რომელი წელი იყო მე არ მახსოვს, მაგრამ ესე იგი არადრე ამ შენობას სახავი არ ხონდა და იყო ტყელი გადახურვა. ისეთი კარი იყო რომ ეს სახურავი მთლიანად ახადა და გვერდზე დააგდო. წყალი ჩამოვიდა და მე მთელი აპარატურები ყველაფერი დაზიანდა და მის მერე ერთი კვირა ვიწვალეთ რა მაგის აღდგენაზე და მერე ქალაქის საბჭომ დაგვეხმარა და იბანა ესე იგი შეასრულა სამუშაოები.